Ko, İsrail çöğün kuşun boğuz minet, suhel BBC'ze, baton Ezeraşul'ze amaz didikhaniya, Martuali parti kartuli otsuneba vambobt, rom Ezeraşul'iz titeuli tetri esariz, çöğeni miribicabiz nadzar tsupulit, samkhedroebiz, tavdatsi sutskabiz da şemdek uke Evropeli pensionerebiz nadzar tsupulit. Ak xo siyakhli araperi arqopda, ak ubraot, ამჯერად უკვე ევროპის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წამყვანი საინფორმაციო არქიდან უკვე ჟურნალისტური გამოძიების შედეგად მივიდნენ ამ დასკვნამდე. Რო ის ხუთი ბიზნესმენი თუ რამდენიც არის, რომელიც ჩართულნი არიან ევროპელი პენსიონერების ძარცვაში. Და ბატონი კეზერაშვილი ამის შემდეგ ბედავს, გამოდის და მორალს გვიკითხავს. Უფრო მეტიც, მეო დემოკრატიას ხარც უჭერო. Meo, medyiz ganitare başı var o. Ese ki pensiyonere biz nazar süpulit. Aysari ama ti moral. Meyha ma interese, say formula samkhane bir var yani. Bravo da tas yani hiç kalpase bir var. Dotsi atas larze meti ruvakt, kovat ve. Bato ni sadar, sabah targamatsa. Raz get kut. Eseç, kartuyla otsuna bir siz var arı, narratiyo. Çöğeni Evropeli partniyore bi, nüştü mati kolege bi. Ამ ჟურნალისტური გამოძიების საფუძველზე ასკვნია, რომ დიახ, მათმა ანუ ფორმულას დამფუძნებელმა, დამფინანსებელმა გაძარცვა და დღემდე ძარცვავს თურმე პენსიონერებს. Და ამ ფულით, მე ეს თარგამაძეები კიდე ის რო ყავთ, ტაბლიაშვილი მორალს რო კითხულობს ხოლმე დაყენებული ხმით. ისა ჟიჟი არ გიტყდება ეხლა? არ გიტყდება აი ეს პენსიონერების ნაძარცვი ფულით რომ ხელფას გიხდიან ყოველთვე რამდენიმე ათას. სანაია ვახო. არ გიტყდება ბიჭო? ეხა მაიც გამოდი და თქვი აბა ეს სწორია თუ არა. ისა რა ქვია? ივანიშვილმა დაუკვეთა თქო აბა. ქართულმა ოცნებამ დაუკვეთა თქო BBC-ს ეს გამოძიება თქო აბა გამოდი აბა. შულდაძეზე არაფერს ვიტყვი იმას ეყოფა რაც სჭირს. გესმით? აი ეს არის თქვენი მორალი. Tamuqvare ro iqot. Ghirsebis ghirseba ro gagachdet. Dgesve gamoqvad da datovde itqit ro me ase televiziashe ar unushovebdi. Mara ar verizamt amas, arizamt, imitoro tkueni morali are amoraluri. Da shemdeg kide bedavt da kartvel khalks demokratiaze lektsieebs ukitkhavt. Ghirsebaze patriotizmze shegizlet saatobit chatserot. Bravlatasian byudzhetianis გადაცემები. Შემდეგ თვის ბოლოს ის მრავალათასიანი დარიცხული ხელფასი 20000 ლარზე ნაკლები რო არგებთ, როგორც ამბობენ, როგორც თქვენი ჟურნალისტები ამბობენ. ხოლო რიგით ოპერატორებს, რიგით ჟურნალისტებს ხელფას არ უხდით და გაგერბიან. სამაგეროდ ყავთ პენსიონერების მძარცველი დაფინანსებლად და ეს არ გიტყდებათ ადამიანურად. Ay sari, tkveni ghirseba da tkveni morali da amitomats khart. Ay reytingebshi mil miqvad imis sem nadzarts pulit ro millionebs gakharjat. Ro mains boloshi khart megoni qvel enki beki gisrebt megoni televiziebshi reytingshi. Ay es iknebit qovotvis. Araperi, me dartsunebuli var. Me dartsunebuli var. Es BBC-s es dzieba gagzeldeba uqe ofitsialur sakhes miigebs. Ეს ჟურნალისტური დასკვნა და ძიება. Მე ჯერა ბრიტანული გამოძიების და დარწმუნებული ვარ. Მე ეხა მიმართა ქალთო დეგნანს. დაასანქცირეთ ეს ადამიანი. ჩვენი მთავარი პარტნიორების, თქვენი, ჩვენი ამერიკელების პარტნიორი არის ბრიტანელები. დასკვნა დაიდო. Რომ ეს კაცი არის მძარცველი ევროპელ პარტნიორებს, ევროპელ პენსიონერებს ძარცვობს. Და ეს ადამიანი აქ საქართველოსში მედიებს აფინანსებს თურმე როგორც თვითონ თქვა პოლიტიკურ პარტიებს აფინანსებს. თავდოკელი ეს დემოკრატიას წინ არ წაადგება და თქვენ ხო დემოკრატიას ხარს უჭერთ ჩვენს ქვეყანაში. ამიტომ მე ველოდები თქვენგან რეაგირებას. მე ველოდები თქვენგან ობიექტურ რეაგირებას. Ეხა მაინტერესებს ბოდიში. აი ეს რეზოლუცია რომ მიიღეს. 570 კაც რომ მოაწერნეს. ქაპტონ ფოტიგა. ქაპტონ კიდე რომელია? რაისა თუ
Rasa. Kubilius batono. İs, vins, tkuen gamogvitskhadet, kartvelebs, gamogvitskhadet ro media devnili aris, turme tkuensive, tkuensave, pensionerebs zartsobs. Da is tkuenma partnerma, britanelebma, dadasturis. Ekha ma interesebs. Shestomashi qav cheqvanili, tu tkuens monatsile khar tam skemis, lobisturis skemis. Gekitkhebit, batono Kubilius, danarcheni Fotiga, kapton Ana. Gamodi da tkuit, abaro ara, isa rakuya. Ezerashvili aris turme media devnili da polit devnili Saakashvilitan ertat. Khedavt ra samartskhvnoebi gaxtit. Amas kho ambodit, amas teli kartuli sazogadoeba ismes, isedats itsis. Chven mesame vadit, martveli partia vart imitom rom kartveli sazogadoebis umralso mkhars gvichers. Imito ki aro idealurebi vart, ara shestomebi kharozebi zalyan bevria. Da çemze uketesat, artset maritsi da çemze uketesat. Magram isev da isev am shestomebis gamosasoreblat vemedebit çuen kartul sazogadoebas. Imito ro gamoritskhulia kartveli jaris mzartsveli, evropeli pensioner mzartsveli sheuzlebelia iqos demokratiis da kartveli eris khardamcheri. Baton Kezerashvili. Sheuzlebelia rejimis shemokvedi Adeishvili, Merabishvili da Saakashvili iqnen am kveqnis kho lideri dghe. Sheuzlebel gamoritskhulia რაც არ უნდა ფული დახარჯონ მათ ამ ფასიან ლობისტებში ევროპაში იქნება თუ იმის მიღმა ოკეანის მიღმა არ აქვს მნიშვნელობა ქართულ ხალხს ვერ მოატყუეთ და ეს არის ჩვენი საზოგადოების სიძლიერე და ეს არის ჩვენი მართველი პარტიის სიძლიერე რომ დიახ ჩვენ ასეთ ხალხზე პატრიოტებზე ქართველებზე დგავართ და მომავალშიც ასე გავაგრძელებთ ჩვენი ქვეყნის ხარდაჭერას მე კაი ამ თემიდან ეს ამოწურა და სხვაზე გადადით ხა ეს ეჭის მომში და ხო რა შეიძლება ამ თემას და კიდევ უფრო ამბობ ანუ ჩვენი პარტნიორები ბრიტანელების დასკვნით სადაც კვლევა ჩატარდა დადგინდა დამტკიცდა რომ ბატონი კეზერაშვილი ამ სქემის მონაწილეა სადაც ძარცვავენ და ანუ თაღლითობა და ეს დანაშაული ხო ჩვეულებრივ ამის შემდეგ მე მაინტერესებს ის 560 ევროპარლამენტარი ვინც შეცდომა შეიყვანო ზირითად შემოქმედის 10-15 კაცია ვიცი ჩვენ ფასიანი ლობისტები მაგრამ დანარჩენებს შეცდომაში რო შევიდნენ და შეყვანილი ეხა მაინტერესებს უკან წაიღებენ თუ შეცვლენ რეზოლუციას ეხა ხომ მიხვდნენ რა სამარცხინო აქტზე მოაწერინეს ხელი ეს არის ბატონობა კეზერაშვილი ვინც თქვენ პოლი დევნილად გამოგვიცხადეთ ქართველებს თქვენმა კოლეგებაც დასკვნა დადეს, რომ თურმე ევროპელ პენსიონერებს დღემდე ძარცვობს და ასე აგრძელებს. აი ეს არის სიმართლე. ეხა დანარჩენი თქვენს ამომრჩევლებს, მათ შორის იმ პენსიონერებს, ვისაც ძარცვობს კეზერაშვილი, ეხა ჩახედეთ თვალებში და აუხსენით, რომ მაინც პოლი დევნილი არის თქო და მედია დევნილი. აბა ერთმანეთი არ ალბათ არ გაგიჭირდა, კუბილიუს არ გაუჭირდა ფოტიკასაც. კაი. ვენი ციტრო ჩვენ ხო ვთქვი თავიდანვე რომ ბატონი ივანიშვილის ფაქტურად სანქცირება მოხდა აი ამ საფინანსო ორგანიზაციების მხრიდან ანუ ადამიანს თავის ფინანსებზე თვლომა არ აქვს გაგონილა ასეთი არაერთი სასამართლო მოიგო და მორიგი გამარჯვება ეს ხო სასამართლოში მაგრამ მაინც არ არის შესრულება რატომ იმიტომ რომ ეს გლობალური ომის პარტია რომ ცდილობს რომ საქართველოში ყველა ავტორიტეტულ ადამიანზე გავლენა იქონიოს რატომ იმიტომ რომ საქართველო ომში ჩართო აი ამას უკავშირდება მეტი არაფერი არ არის რამე პირადი კი არ აქვს დაპირისპირება უბრალოდ ამ ადამიანს აწუბია რომ იქნებ შეაცვლევინოს თავრობაზე ზეგავლენა იქონიოს და შეაცვლევინოს ეს პოზიცია და ეს არ გამოვა იმიტომ რომ იმ ადამიანს უყვარს ეს ქვეყანა ის ადამიანი დიდი გულშემატკივარია მან თავი გადადო იმისთვის რომ ქვეყანა დემოკრატიის განვითარების გზაზე გადაიყვანა 2011 წლიდან მოყოლებული და ამას ბოლომდე გაიყვანს ქართულ ხალხთან ერთად ჩვენთან ერთად ჩვენ ამას ბოლომდე მივიდა ასე რომ
დღეს იქნება თუ ხვალ სიმართლე მაინც იზეიებს და მაინც დაუბრუნდება წყობა ხოლო ისინი ის მავნებლები რომლებიც არა დემოკრატიის განვითარებას არამედ აი ეს გლობალური ომის პარტიას წარმოადგენენ მაინც საბოლოო ჯამში დამარცხებულები იქნებიან იმიტომ რომ გამორიცხულია სიმართლე ყოველთვის იმარჯვებს ხო, რაც შეეხება საერთაშორისო სავალუტო ფონდის აი ამ დასკვნას და ანალიტიკას, ჩვენ ნახეთ, ხო, რომელიც გამოქვეყნდა ამას წინათ და სადაც ითქვა, რომ აი ამ სწორმა ეკონომიკურმა პოლიტიკამ, რომელსაც თავრობა ატარებს ბოლო წლებია, მოგცა ჩვენ შესაძლებლობა და მათ შორის მათ დასკვნა დაედოთ, რომ დიახ, საქართველო არის ერთ-ერთი მოწინავე GDP-ს ზრდის მიხედვით. მსოფლიოში მეორე ადგილას ვართ. Kavkasya'da da Aghmusavit Evropa'da birol adgilas vart da es kidev ertkhl miutitebs ro sori ekonomikuri politikis shedegat qolotvis shedegi sheileba moulkat da shedegi ra aris ornishna ekonomikur zrda zedizet randomime tsris galobashi mimdinaritsasas tkuens 5%-iani zrda gok dagegmili tuntsa pirveli kvartlis monatsen gatsilebit meti gok da es mazleb saputzvels ro vipikro ro diakh mimdinaritsasas chven gatsilebit meti gekneba ekonomikur zrda vidre 5%-i ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს, რომ სწორი ეკონომიკური პოლიტიკა, რომელიც ჩვენ გავატარეთ ჩვენმა ხელისუფლებამ და ღარიბაშვილის ხელმძღვანელობით, აღიარებული იქნა მსოფლიო სავალუტო ფონდის მხრიდან, მსოფლიო ბანკის მხრიდან და მათ შორის იმ კლუბების საფუძველზე ჩვენ 2030-ისთვის მთლიან შიდა პროდუქტი ერთულ მოსახლეზე დაახლოებით $14,000 ავწდებით. ეს კი არის საშუალო ევროპული შემოსავლები. ანუ გესმით, ეს არის სწორი ტაქტიკა, ეს არის სწორი მიმართულება, რასაც ჩვენი ხელისუფლება და მთავრობა ატარებს. არაფერი, ნუ ეხა ეს ამ ქმედებებით ეს ოპოზიცია ისე დაცხო რეიტინგ დაცემულია და განულებულია და ეხა მე მგონი პრინტუს მიღმა არის რა ვერ ჩამოყალიბდნენ ხან ობსტრუქცია ხან აი ეს არის ესე იგი ასეთი ოპოზიცია იყოს რა რა საგამოძიებო კომისია რი რა რა რატომ უნდა შექმნა რი საფუძველზე თუ იმიტომ რომ უბრალოდ შოუები ატარონ აგერ არის თონო პუნქტიანი გეგმა მოცემული, რომელიც არის მნიშვნელოვანი და დაკვეთა არის ჩვენი მოსახლეობის. კეთილინებონდა, ვინმე შნო უნარი და აზრი თუ გაჩნია, შემობრძანდე და იმუშაონ ამაში. ამათი სამუშაო რუტინა არ უკავშირდება ევროინტეგრაციას და ამაში თქვენ ხო დარწმუნდით. ერთნი აორგანიზებენ ძალადობას, მეორენი აორგანიზებენ ქაოსს. გადატრიალებას, სისხლიან გადატრიალებას და ეს არის ამათი ამ ეგრეთ წოდებული რადიკალური ოპოზიციის მთავარი ამოსავალი წერტილი. და იქაც კი ხელმოცარულები არიან. არ გიცხრა. არის ასეთი პოზიცია, რომ ოპოზიციაში არის, ანუ სააკაშვილის რეჟიმის გუნდები საქმეებიდან შეიძლება ამ წუმის შემდეგ. ამის ეშენიათ. და ნაციონალური მოძრაობა ამიტომ საიდან დავიწყოთ ახლა საგამოძიებო კომისია სასამართლო მიმართულებით ადეიშვილი დაიწყებენ ხო არ დაიწყებენ მერაბიშვილი რა ქმედებებსაც ჩადიოდა შემდეგ და პროკურატურა რა დღეში იყო დაიწყებენ არა სასამართლო რა დღეში იყო 99% პროკურატურის გამომართლებელი რო იყო დაიწყებენ არა ეს ხო მათი კიდევ ერთი მორიგ ილუსტრაცია იქნება ნაციონალურ მოძრაობას და ბუნებრივია ახლა ჩემი ხაბი ფლადეგეთი ის არ არის ჭვიანი ბიჭია ეს და შესაბამისად გაემიჯნა ალბათ ჩააგდო არ ვიცი ჩამოვლე ჩამოყალიბდებიან კიდევ ერთხელ ამბობ ჩვენთვის მნიშვნელოვანი არ არის ხა ეს ხელმოცარულები რაც დაანონსებთ ჩვენთვის მნიშვნელოვანია 12 პუნქტიანი გეგმაში მნიშვნელოვანი ნაბიჯი წავიწიოთ წინ ის ორი პუნქტი რომელიც დარჩენილია ესე შევასრულოთ რომ ჩვენი ვალდებულება პირნათლად ევროკომისიის წინაშე მოვიხადოთ მართულმა პარტიამ და ხელისუფლებამ არ ვიცი ეს ტემპოდის კითხვა. ხაბა ისუნდა არ მინდა ეს. დეოლიგარქიზაციას კითხავს, თუ შეიძლება ორი პროექტი განიხილება ევროკომისიაზე. როგორი უნდა იყოს ამ პუნქტის შესრულება? სისტემური მიდგომით თუ იმ პროექტით განსხვავებით წარდგენილი? ჩვენ გვაქვს წარდგენილი კანო პროექტი, რომელიც მოწონებულია ევროპელი ლიდერების მხრიდან. ეს არის უკრაინული ვარიანტი. ჩვენ ვთქვით, რომ დეოლიგარქიზაციის მიმართულებით
ჩვენ ხოლმე ხელმძღვანელებთ იმ კანონპროექტით, რომელიც მოწონებულია ევროპელების მხრიდან. სწორედ ეს დავა ინიცირეთ, ეს გადაიგზავნეთ თქვენი ცით მათ შორის ვენეციის კომისიაში, იქ დამოვიდა რეკომენდაციები, გავითვალისწინებთ ამ დათქმით, მეორე იქნება ხარდაჭერა, კეჭის ხრა. შემდეგ კიდევ შესაძლებელია, რომ საბოლოო ვარიანტისთვის გადავაგზავნოთ, კიდევ თუ აქვთ რამე და იმას მივიღებთ. კიდევ ერთხელ უნდა ვთქვათ, რომ ჩვენ არა კონკრეტულ ინდივიდებს და პიროვნებებს, არამედ რაც არის დადგენილი ევროპელების მიერ მოწონებული უკრაინული მოდელი, ვარიანტი, აი ზუსტად მსგავს მივიღებთ, რაც არის წარდგენილი. ბორჩა. ოპოზიცია ამბობს, რომ ივანიშვილსაც უნდა შეეხოს. ხო და ეს არის მათი ტრაგედია, რომ ისინი კონკრეტულად დაძდებენ. აი ასე უნდათ, გვარი და სახელი ჩავწეროთ, ბარე. ეს ადამიანი პოლიტიკაში არ არის. ვერც ერთი ფაქტი ვერ მოიყვანე, რომ პოლიტიკაში იყოს. რახა მდიდარია, ამიტომ უნდა მოახვედ, რომ ეს არის მათი ამოცანა, არა ბატონებო. ეხლა აქ არის თავი, ის კრიტერიუმები, რაც არის მოცემული საერთო და ევროპელების და მოწონებული, თქვენ იცით, უკრაინული ვარიანტი, ზუსტად ის დავა ინიცირებთ. ხორჩა. აი, თოთონერები, ერთი საკითხი მაინტერესებს, ის ხა ის ტრანსპორტი, რომელსაც აკეთებს. კარგით, დროებით.